აღარ არის ლოლა წერეთელი, ლოლა კიდევ ერთხელ მოგესალმები, დიდი სიყვარულით. გამარჯობა, გამარჯობა თაკო. ესე იგი, სატელეფონო ხაზზე იმყოფება, ჩვენ როგორც უკვე საუბრის დასაწყისში აღვნიშნეთ, სიმღერა, რომელიც დღეს დაპრემიერდება ჩვენ სტალღაზე, ლოლა წერეთელი ასრულებს ანგელინა კაპლანთან ერთად, რომელიც მოღვაწეობს ისრაელში, როგორც უკვე თქვით, კი ბატონო, და ჩვენ ახლა აი ამ ქალბატონს, რომელიც სატელეფონო ხაზზე იმყოფება, გავესაუბრებით, მივესალმოთ, მოგესალმებით. გამარჯობა ანგელინა. გამარჯობათ. გამარჯობა, გამარჯობათ. აბა როგორ ახარ? Здравствуйте. Здравствуйте. Хорошо, карга. Сен როგორ ახარ? ჩვენ ლაბარაკობა. ჩვენ ძალიან კარგად ვართ და მოდით მოგვიყევით აი ამ ერთობლივი სიმღერის ისტორია. მოგიყვებით. ვიმყოფებოდით მოსკოვში მე და ანგელინა. შევხვდით ერთ-ერთ ყველაზე კარგ რესტორანი, რომელიც ქვია ვკუს. რესტორანიც კარგი შეერჩეთ, ხო ესე იგი? საქართველოს გემო ქვია რესტორანს. იქ მქონდა მე კონცერტი და მოვიდა ანგელინა. ხო და ის, რა ქვია, მოვიდა ანგელინა და ვილაპარაკეთ. რო ანგელინა მითხრა, რომ არსებობს ეგეთი კომპოზიტორი ანა ხოვნერი, რომელიც დაწერა სიმღერა თბილისზე, თვითონ ისწავლა ქართული ენა და თვითონ დაწერა სიმღერები და მერე რო რაღაც კორექტირება იყო, ჩვენი მეგობარი ის ეკა თარგამაძე, რომელიც მოღვაწეობს მოსკოვში, ხო და მაგან მოგვეხმარა რაღაც კორექტირებაში. ყველაფრის და ანგელინასთან ერთად დავიწერეთ სიმღერა. ანგელინა, ты говори, я буду тебя переводить. Говори. Я очень рада, что за Михария, который написал наш друг. Чёни мэгобари дацэра сингэра. Наш друг, мой друг. Замечательный автор Анна Ловнер доверила эту песню спеть мне, а я в свою очередь очень надеялась, что ты споёшь со мной эту замечательную песню о нашем любимом городе Тбилиси. Это же Рогор гаухарда Ангелинас ის რომ ეს дуэти ლოლა წერეთელმა შეასრულა მასთან ერთად სიმღერა, რომელიც ეძღვნება ჩვენს დედაქალაქ Тбилисს. დიდი მადლობელი ვართ ამბობს ანგელინა, რომ გოგონამ ანამ მიენდო ეს სიმღერა ანგელინას და ანგელინას ძალიან გაუხარდა, რომ ეს სიმღერა უნდა ჩაწეროთ ერთად და ერთად იმღერებს და იმედი ქონდა, რომ ძალიან ну ангелинас ძალიან უყვარს თბილისიც, ძალიან უყვარს საქართველო, ну არასებობს. მე როგორც ვიცი, ლოლა აპირებს, ხო, ჩამოსვლას თბილისში, უახლოეს მომავალში. ანგელინა ჩამოვა თბილისში. ანგელინა პრიპრიჟის თბილისი პრემიერა სიმღერის იქნება ნანოკა ჟორჟოლიანთან ამ სიმღერის. ხო და რა ვიცი, ну ძალიან ბევრი გეგმები გვაქვს, კიდე დუეტებიც გვაქვს მე და ანგელინას და კიდე დუეტები გვექნება, რა ვიცი. Говори, Ангелина, скажи 2-3 слова, у нас есть время немножечко. Я хочу сказать, что я очень надеюсь, мы очень старались, чтобы эта песня выпустилась качественно, красиво, с душой, со всем сердцем, с нашей любовью к этому замечательному городу. И учитывая, что я не совсем хорошо знаю грузинский, я очень старалась ее спеть. На правильном грузинском языке. Огромное спасибо всем, кто принимал участие. Эка за написание грузинского текста дополнения. Да. Анна Говнер, Лола, тебе и спасибо радио Арта Айдарту за то, что премьера. Это вам тоже лучшая, спасибо, веселая ведущая Тако Меликишвили. Вам есть тоже такая. Спасибо, желаем всего очень хорошего. Приятно. Мне тоже. Сателефону Хазе им копивода Ангелина Каплани. Мадлоба кидеверт халма. Саинтересу сателефону Чартвиствис. Да, сана мам симгарас мовисмен. Трамадери мне смс გამოიგზავნა ლოლა შენი მისამართი და მე აქვე ამოვიკითხავ მას. ესე იგი თქვენი მუდმივი მსმენელი ვარ ათენიდანო მიყვარხართო. ძალიან მიყვარს ქალბატონი ლოლაო. მიყვარს ლოლა და მისი სიმღერებიო. და გთხოვთ ახლა შემოგიერთდით და ეძღვნება, მოკლედ ისევ იმ თემაზე არის საუბარი, ჩემო
საყვარელო ლოლა, ვის ეძღვნება სიმღერა მადლობა ამისთვის და მოდი კიდევ ერთხელ გავმეორდეთ, რადგან ესეთ ინტერესი გამოიწვია ამ თემამ, ის რომ დღესდღეობით გიორგი წერეთელი კი ყოველთვის იცი რა არის, მე მგონი სიმღერაზე მეტად პირადი ცხოვრებით უფრო ინტერესდება ხოლმე ხალხი, ხომ ასეა და მე კიდევ ერთხელ მაშინ გავბედავდა შეგეკითხები, ანუ ვის ეძღვნება სიმღერა მადლობა ამისთვის, ეძღვნება თუ არა ეს შენს ყოფილ მეუღლეს გიორგი წერეთელს. Ну ту არის ისეთი საინტერესო ყველასთვის. ჯერერთი დიდი მოკითხვა საბერძნეთს, ჩამოვდივარ მალე თქვენთან. ხო და რა მაინტერესებს იცით? კი გასაგებია რომ აინტერესებს ყველას. მე ერთხელაც გეტყვით რომ ეს სიმღერა იყო დაწერილი, ერთი წელი ნახევარი გავიდა უკვე ამ სიმღერაზე, მე ჩემ მეუღლესთან ერთად ცხოვრობდი. Ну ეხლა ისე გამოვიდა რომ შეემთხო. Да, ემთხო ეს ყველაფერი ერთმანეთს. ხო, ერთმანეთს. Ну, абе როგორ გონიათ, ვის უნდა ეძღვნებოდეს ეს სიმღერა? ჩემ მეუღლეს. ჩემ საყვარელ მეუღლეს. მე მარტო ეგ შემიძლია ვთქვა. მეტი კი არაფერი. აი, რა შეიძლება რო თქმას თქვას ადამიანი მეტი? რა ვიცი, აი ამ საკითხზე აი სხვანაირად როგორ უნდა იპასუხოს ადამიანი, დაჟე არ ვიცი. არა, ვარ მართალით ხო. კი, როცა ადამიანი გიყვარს, მიუხედავთ იმისა, რომ დღესდღეობით ყველა სიმღერა არ ხარ, ეძღვნება მას. რასაც ვერ ვარ უძღვი ჩემ მეუღლეს. ესე იგი, საომალოდ ის სიმღერები, რომელიც ჩაიწერება, ეძღვნება ისევ და ისევ გიორგი წერეთელს, მიუხედავთ იმისა, რომ დღესდღეობით ის არის ყოფილი მეუღლე. ხომ ასე გამოდის მაინც? კი, ესე გამოდის, მაგრამ ის არ ნიშნავს, რომ ჩვენა ვართ მტრები. კი, თავისთავად, აბა რა. ჩვენა ვართ კოლეგები, ცივილურად უნდა მოხდეს, კი. ჩვენა ვართ კოლეგები. ეს ერთი. და მეორეც, მე ჩემ ცხოვრების ბოლომდე სანამ შემეძლება, რომ მე ვიმღერო და ვიმღერებ, ყოველი სიმღერა იქნება, даже თუ დუეტებიც მექნება, მაინც ეს სიმღერა ეძნობა ჩემ მეუღლეს. Всё. ეგ არის? რა ვიცი? Всё, решено. კი, მე მიგრემ გონია. გასაგებია. დიდი მადლობა ლოლა მობრძანებისთვის და მადლობა რომ გაახარე შენი მსმენელი, შენი თაყვანისმცემლები, ძალიან ბევრი ლამაზი SMS გამოიგზავნა შენი მისამართით, გეფერება ხალხი. ნაცვალეთ თქვენ ყველა. არა მარტო საქართველოდან, აი როგორც აღნიშნეთ, ერთ-ერთი ამოვი კითხეთ ჩვენ იყო ათენიდან და სოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებიდან, მოკლედ გეფერებიან უყარხარ ყველას და თითქმის ყველა გეფერებია. ტიჟება. რამდენად მოახერხებ ახლა შენ ყოველას თანჩასლას არ ვიცი, მაგრამ ვიცი რომ შეეცდები, იმიტომ რომ ყოველთვის გიყვარ შენ გასვლითი კონცერტები, როცა ემიგრანტებს ხვდები და ეფერები შენი სიმღერით და თუ ვიცით უკვე წინასწარ აი ეს გაწერილი კონცერტები. ახლა გეტყვით. 5 აპრილს მე ვიქნები ერევანში, კონცერტი მაქვს. ეგ არის ჩემი მეგობრების გოგონების ორი მეპატრონეები არიან. Анчо და ნარი მაგათ კლუბში კონცერტი მაქვს. როგორც კი ჩამოვალ, მე მივდივარ საბერძნეთში, Golden Palace-ი ქვია რესტორანში, სადაც იქნება ჩემი კონცერტი. 28 აპრილს იქნება კონცერტი. ესე იგი წინასწარ უკვე ვიცით რამოდენიმე კონცერტი, სადაც მოგიწევს წასვლა. კი, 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 კი. ძალიან კარგი. ისრაელშიც მივიდა. და სიმღერებს რაც შეხება, ახალ სიმღერებს არის უკვე გეგმაში? გეგმაში ძალიან ბევრი სიმღერებია გეგმაში, იმიტომ რომ ეხლავე გეტყვით აჩი ფურცელაძესთან ერთად. აი დღეს უნდა ჩავიწეროთ ეს სიურპრიზი. დღეს წერ სიმღერას კი ბატონო. აქვე ჩვენს გვერდით, ჩვენთან არსებულ თმის ჩამწერ სტუდია ფორტუნა რეკორდში კი ბატონო. კი, იქ ჩავწერ და კიდე გეგმება, კიდე ანგელინასთან ერთად კიდე დუეტები გვექნება და კიდე კიდე ბევრი. ძალიან კარგი. თავარია ის, რომ მსმენელებო ძალიან მიყვარხართ, თქვენ რო არიყოთ, არ არსებობს ლოლა. იმიტომ რომ თქვენი პატივისცემით ყველაფრით, რა ვიცი, მღერი ვარ და მიყვარს ძალიან სიმღერა მიყვარს.